ბიძინა ივანიშვილი ფიდეს პირველ ვიცე-პრეზიდენტს მასპინძლობს ქართული ოცნების ლიდერი გიორგიუს მაკროპულოსს შეხვდა შეხვედრა გაცნობითი ხასიათის იყო. საუბარი ძირითადად სპორტის სფეროს ეხებოდა შეხვედრას ცნობილი ქართველი მოჭადრაკე ქართული ოცნების წევრი ზურაბ აზმაიფარაშვილიც ესწრებოდა. The truth is that we had not political discussions with Mr. Ivanishvili. So if Mr. Ivanishvili and his allies are really ready to work on the direction for better democracy in Georgia, of course I'm with all of them.